ბროები მოგესალმებით და დღეს ჩვენ მე, კოსტა, მიშა და ჩვენი პროდიუსერი საბა დაგვეხმარება რომ ვითამაშოთ ერთი უმაგრესი თამაში. ამ თამაში ვიქნებით გუნდებად განაწილებული, მე და საბა ერთად ვიქნებით, კოსტა და მიშა ერთად იქნებიან და ჩვენ ერთმანეთს დაუპირისპირდებით თამაში, სადაც უნდა ავუხსნათ ერთმანეთს ფილმები ჟესტიკულაციით. ანუ ხმა არ უნდა მოვიღოთ და შეგვიძლია ყველაფერი გამოვიყენოთ. ყველა ქმედება, შეგვიძლია სტუდიაში ყველაფერი ავიღოთ. მთავარია ავუხსნათ კონვერტში რა ფილმი არის მოთავსებული. სულ გვექნება 45 წამი ასახსნელად და დამარცხებულ გუნდს მოუწევს კალიის მირთმევა. ამაზე არ ვიყავი გაფრთხილებული. ხო. მაგიტომაც გაიგე ეხლა. დავიწყოთ. პირველი მე ვიწყებ და ვუხსნი ჩემ საყვარელ მიშას. თქვენ ამასობაში ჩვენი არხი გამოიწერეთ. ერთი წამი უნდა. გთხოვეს სიახლეები, განვითარება, ახალი კონტენტი და ჩვენ ცალკე ახალ კონტენტს გთავაზობთ და დაგვიწერეთ კომენტარებში თუ მოგწონთ. ან არხი მოიწონონ, როგორ უნდა ვთქვათ. არხი გამოიწერეთ, ვიდეო დაალაიქეთ და დატოვეთ კომენტარი თუ მოგწონთ ასეთი სტილის ვიდეოები და ჩვენც გავაგრძელებთ. გამოცდილი კაცია რა. ვსო, ფილმია და ეხლა ჩაგდე დრო. ეს რა არის? ხმა არ მოიგო, მიდი ქმედებები. მეც ვერ ვხვდები რა არის. ხო, ხო, ასე იქი დაწერილია. ეს რა არის? ხო, რა არის ეგ ტბა? არა. ზღვა? არა. აა, ასე უნდა არა, ეს თქმა არ გაქვს უფლება. აა, ოკეი. აა, ზღვა არ არის, რა არის? ცურავს, მე რა არის? ჩვენში რა? Fast and Furious. რა? დრო გავიდა. რა იყო? ზომბი ვერ გაგიხსენი შენ, ზომბილენდი. ზომბის ახსნა ხდება ასე? ეს რა არის? ეგ არა, ანუ დავდიოდი დებილი რომ ზომბის სიარული იმას. ზომბი აუ, ჩვენ ზომბი მივხვდი? ზომბი მივხვდი და სროლა მივხვდი. აა, მაშინ всё, მარტო ანუ სროლა რაღაცის ჩაქმა და რა იყო მე ფილმი? ზომბილენდი იყო. ზომბილენდი. ზომბი, ჯერ ერთი აი ასე პინგვინი ვიქ რატომ დადიოდი ჯერ ერთი? რა რომელი ზომბი? რომელი ზომბის გამჯავრებელი მე ვნახე აი, ასე მაინც ხო, სახეზე იმიტომ ვისვამდი ხალხს რომ აი გაღწნილი სახე და რაღაცა წვერზე მეგონა ამბობ. ხო, მე წვერი მეგონა. კაი, ზომბის ხო მიხვდი შენ? როგორ წავაგეთ? თან რაუნდი კი არა თამაში წავაგეთ. всё დაგვერხა. აი. ხო, ერთი გამომრჩა, რომ ყველა რაუნდში ორი ის გვექნება რა. ეს პირველი რაუნდი არის, ჯერ თქვენ ახსენით, ეხლა ჩვენ ავხსნით რა. კაი, პირველ რაუნდში თქვენ წააგეთ. აუ ბიჭო. აი, მოდი ჩავთო. გაჩე წავაგეთ ეს ფილმია რაუნდი. თუ სერიალი, ეგ როგორც ამათვა და კი, მაგას ვიტყვი. ძალიან რთული გვაქვს ამოსული რა, იცით, იმდენად რთული რომ აზრი არ აქვს. ხო, სხვათა შორის მე ფილმების და სერიალების სახელებს ვერ მიმახსოვრებ, ასე რომ უფრო მეტად დაგვერხა. ვიწყებთ. ფილმი არის, ჩართე. დავაი. პირველი სიტყვა, დავაი, მიდი. მკვდარი? ზომბი ეგეც? აბა? რა მოხდა თვითონ? მონსტრი ურჩხული? გიჟი, ფსიქოპატი? მე გაურკვევლობა? ძალიან რთულია. ძალიან რთულია. ვინ? მეც ვერ ხვდები ბიჭო, ჩვენი დაწერილია სხვა შორის. გავაგრძელე. გავიდა დრო რა რას ელოდები? ბიჭო, არ ვიცი, ძალიან რთულია. არა და მე მეუბნებოდა ეგრე თუ იდექიო. ბიჭო, ძალიან რთული მომივიდა. ეს რა არის? არ ვიცი, წავაგეთ, აზრი არ აქვს მართლა. სერიოზულად რა იყო? არა, დროც გავიდა. Dumb and Dumber როგორ ამიხსნა? ეგ ჩემი დაწერილი იყო. ხო, ეს ჩემი მოფიქრებული ბიჭო, არის. დამბ. აი, გიჟი არის, ეგ ვცადე, მაგრამ აზრი არ აქვს. ძალიან რთული იყო. დამბი მაგრამ მე ვიცი, მაგრამ მაგას ანაირად ავხსნი. ერთ რაღაცას ვიტყვი. თქვენ ძალიან რთულები ყავთ. მე იცი რა ვიფიქრე, ამის ახსნა როგორ შეიძლებოდა და მეგონა რომ ეგრე გააკეთებდი. აი, ჩვენ ანუ რაღაც ეგეთი იქნებოდა. მიდი მიშა, შენ ჯერი არის. თან ისე მაცვია, აჰა. Pulp Fiction, აბა რა, მიდი. ო, რა რთული იყო რა, Dumb and Dumber. ზომბილენდი საკმაოდ რთული არა, ზომბილენდი უფრო ბევრად მარტივი იყო. ჩემი. და მომიცე. მარტივად შეგიძლია ახსნა. ბიჭო, აი ეგეთი ბოზობები რატო გაქვს დაწერილი? მოიცა, მოიცა. ეს არა ბოზობა, ზომბილენდი ვაფშე არ იყო ბოზობა. ქვი, ფილმია თუ სერიალი? ფილმი არის. კაი, მიდი, დაიწყე. 2 1. ერთი სიტყვა. აუ რა ბიტით რაღაცის. აუ რა მაგრამ პირში აგება. შეგვიძლია ხელი შეუშალოთ, ხო? კარი კარის გაღება. კარი ჩაკეტა, წყალი შეასხა. წყალი შეასხა. და მოკლა ვიღაც. წყალი შეასხა. ჩვენ შუმად. კარი გაღო. გააღო და ვიღაცას რაღაც ჩააგდო. ხო, ხო. თოფი ესროლა. შენ გაჩერდი. უნდა იყოს. კარი გააღო. წყალი შეასხა შეჩემა. არ იღება, ჩაკეტილია. რა აჯვი ერთი წამი. აი ის იყო, ხო. ჩაკეტილია. ამტვრევს Shining-ი. Yes! სად გამო? ტუ ტუ რუ ხუთი წამი იყო დარჩენილი. კარგი იყო? ბიჭო, კანში აი ეს რო გაგეხედა მებრად მარტივი იქნებოდა. აა ხო, შეიძლება. ფილმია თუ ფილმია, მეგობრებო. სუპერმენი. აა Easy. ეს ძალიან მარტივია. Easy. ჩვენი პირველი ძალიან რთული იყო და ამიტომ გვეპატიება. კაი, Shining-ი არ იყო მთლად ეგეთი. ხო, მაგრამ ის ერთი სცენა იმდენად მარტივია, სახსნელია. პროსტა დიდი ხანი დაჭირდა მას, ანუ ის მისახვედრად რა. ეს ძალიან მარტივი იყო. ხო. არქის გამოწერა არ დაგავიწყდეთ ამასობაში თუ ხალისობთ და მოგწონთ. ფილმია. მარტივია ძალიან, მიდი. სო, 1 2 მიდი. ხო, ერთი სიტყვა. ძლიერი Fast and Furious? მარტივი იქნება. აა ის რემბო. ხო, ბიჭო, რემბოა. ზორო მე მგონი. მაინც ესე რატომ აბნევ? სპაიდერმენი იქნება ძმა. ტერმინატორი. მე ეს მაგარი იყო. ძალიან მაგრა ახსნა. კადრი სადაც იმენა ესე დგას და იცი ძალიან აიკონიკ კადრი. აი ამაზე უფრო აიკონიკ რომელია ახლა? ხო და ეგ გავაკეთე. რომელი? დაგიგრძელე. მადლობა. გაჩა. ეს როგორ ახსნა? კაი, რაღაცას მოვიტან, კარგი, ხო შემიძლია? მიდი შეგიძლია. ფილმია. ჩართე. 3 2 წავიდა. კოსმოსური ხომალდი? შავი ხვრელი? ინტერსტელარი? ძალიან მაგარი ხარ! ძალიან მაგარი ხარ! ჩემი საყვარელი ფილმი არის ინტერსტელარი. ძალიან მაგარი ხარ! საღოლს, მო, ბრავო. დავშვდი. პროსტა იმ სულ ხელსახოთზე როგორ მივხვდი რომ კოსმოსური ხომალდი? ნელა მიფიქრე, ის რო ეჭირა მივხვდი რომ რაღაც ხვრელი იყო და ეხლა რა იქნებოდა. ო ძალიან მაგარი. საღო, არა, შენ ძალიან კარგად ახსენე. კი, კაი ახსენე იყო მარტივად გავიგე. აი ამ სტუდიაში შავ ხვრელს საიდანვე გააძრობდი. და ვოიაჟერი გააძრობდი. მიდი მიშა. ვოუ! ვოუ, ვოუ, არა, არა, არ გაჩვენებ. ბიჭო, შენც გამოიცანი, არ გინდა? დაგვერხა. მოკლედ. ვაუ. ფილმია თუ სერიალი? ფილმია თუ რა არის? ჯერ მოიფიქრე როგორ ახსნა და იცი რა, წამზე მერე ჩააქრა. შენ მარტო უნდა თქვა ამ ფილმი ან სერიალი, სხვა არაფერი. ხო, მაგრამ მოიფიქრე როგორ ახსნა, მაგაზე გაქვს დრო. სანამ მიშა ფიქრობს, თქვენ არქის გამოწერა არ დაგავიწყდეთ რა. ბიჭო, მე მგონი მომწონს ეს, მაგრამ მაგრა გამიყიდება ნახვები თუ არ ექნება. ოკეი, კაი, მზად ვარ. მზად ხარ? ეს არის სერიალი. ორი სიტყვა. პირველი, გადატეხვა რაღაცის. Breaking Bad. გადატეხვაზე წავიდა, ხო? ძალიან მაგარი იყავი. ანუ მიშა, ბρα, ბის, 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 ბის. Nice, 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 nice. გულები გავუსპამოთ მიშას მეგობრებო. ამასობაში ოღონდ თეთრი გულები გავუსპამოთ. თქვენ გუნდს რა ქვია? ბროებო. ბროებო? ჩვენ სისტერები თუ რა კიდევ მაგის თქვა. კაი, თქვენ ბროებო ქვიათ, ჩვენ რა ნო, ჩვენ უფრო mindfuck ფილმები გვევასება. ხო. ასე რომ ჩვენ მაგ მიმართულებას გავყვეთ, ჩვენ mindfuckerები ვართ. Mindfucker, ჩვენ mindfuckerები ვართ. ანუ მტვინის კი, მტვინის ყველა, მოდი ეხლა დადექი და. მოკლედ, მართლა ძალიან კაი ფორმატი გამოგვდის. და ლაიქებით გვაჩვენეთ, რომ თქვენც მოგწონთ, რომ გადავიღოთ შემდეგი და შემდეგი ეპიზოდები. კი, ფილმია წინასწარ გეუბნები. ჩავერთო? კაი, ჩართე. სამი სიტყვა ხო არ გადაო, მაგ Fast and Furious. ფორსაჟი, აბა რა! ძალიან მარტივი იყო. ძალიან იცი რა არის, ზოგიერთი რაუნდი ძალიან მარტივი არის, ზოგიერთი საკაიფოდ რთული არის რა. გადავედით მესამე რაუნდზე. ძალიან მეგობრულად მივდივართ, როგორც ბროებს შეეფერება მე ის. ყველას მოგვიწევს კალიების ჭამა. ეს ფილმი დიდი ალბათობით არ იცი. კაი, ფილმია ხო, როგორც მივხვდით. კაი რა! მიგედია. სულ რა ერთი წესია. სად მიდიხარ ბიჭო? 3 2 წავიდა. კლავიატურა. ჯვარი. ეს რა ქვია? ყოვლისშემძებლივისი? ბიჭო, ძალიან მარტივი იყო. რატო არ გავიცოდე ეს? ძალიან მე ვიფიქრე რომ არ გეცოდინებოდა ეს არა, ვიცი, ძალიან მიყვარს. ძალიან კარგად ჯიმ კერი ძალიან მიყვარს. არტიკლები სიტყვაში ჩავთვალო? ჩვენი არა, არ ჩათვალო სიტყვაში. ძალიან მარტივია სახსნელი. ფილმია 3 2 წავიდა. აა, Wolf from the Wall Street. ხო რა კარგად ახსნა მანაც ბიჭო რა. ძალიან მარტივ Move bitch! არ მეგონა ასე მარტივად თუ ახსნა. ეს სცენა ხო იცით რომ არ უნდა ყოფილიყო, მაგრამ ვიცი, ხო. მეთიუ მაკონაჰი ისედაც მაგას აკეთებდა ყოველ დუბლის ხო, სტილი ქონდა ეგეთი რა. ხო. და ეგ უთხრა იმან ლეონარდომ უთხრა, მიდი ქენიო აბა ეგო. ანუ პროსტა უთხრა რა და მერე სცადეს და მაგრა გაუსწორდა. რომელია თქვენი საყვარელი სცენა მაგ ფილმში? ბიჭო, ყველა სცენა მაგარია. ზოგადად ყველა სადაც მარგო რობი გახდილია. Easy. ძალიან მაგარი ფილმი, აი. ძალიან მაგარია რა, კი. ეს ფილმი არ ვიცი, მაგრამ სახელით შეიძლება ამის ახსნა. დაახლოებით იცი რა ანუ სიტყვა რას ნიშნავს ეგ ვიცი და მაგის რაზე არის ფილმი ეგ მაინც არის. აზე არა ვარ, მაგრამ რავი, სახელს გიხსნი, მოკლედ ამ მინიშნებას გაძლევს, იო. 3 2 1 წავიდა. შრამი. მასკა. მასკარა და რაღაცა. ორსახა. ორსახა რა არის მე? მაკიაჟი, ლოყა. პრიშიკი. სახე გაჭრილი. ბეტმენში რო პერსონაჟი. რა შვრები ბოშ. სახეზე რაღაცა. ღიმილი. ეს რა არის ბიჭო? მთელი სახე დაშრამული აქვს. მოგრჩა. რა იყო? Scarface იყო. Scarface არ მოხსნა. ხო, ნუ სახელს ხო და ხო გითხრა სახელს გიხსნია. შრამი და ის სახელს გაჩვენებდა, ხო. აი ეს არის სერიალი. 1 2 3. ოუ ჩემი. ფრენა. მე ვერ ხვდები. ჰიტლერი? ძალიან ცუდად ხსნი. ფრენა. ძალიან ცუდად ხსნი. აი ერთ წამს ეს ას გარეშე ხო, ანუ აი ერთ ანუ არა, აი ხმას ნუ იგებ. ხო და ნუ მეუბნები. ნუ იგებ, კაცო, მე რასაც რასაც მინდა ვიტყვი, არ მაინტერესებს. არ მიაქციო ყურადღება. წესია, მიდი. ფრენა. ხო. დაფრინავენ დრაკონებზე სავარაუდოდ. ხო. დრაკონებზე რა? ძალიან მარტივი ასახსენია არა ეს რა. აქ ერთ რაღაცას აუ ის DNR-ის როა დრაკონების ის არ ვიცი რა ქვია არ ვიცი, არ უნდა თქვა. დრაკონების მომთვინიერებელი თუ კი, ეგ არის დრაკონების მომთვინიერებელი. ანუ DNR-ის როა ხო ეგ არის? ხო, ეგ არის. სახელი არ ვიცი. სახელი უნდა თქვა, თამაშია ერთ დრო გავიდა მეგობრებო. აუ დაგენძრევათ. გამოიცნო. რა გამოიცნო? ფილმის სახელი არ უთქვამ, შეჩემა, მე გადავები? შეჩემა, დაწერილი გვაქვს ეგ. Game of Thrones. Game of Thrones. ახ მერთო მე რაზე წავედი იცი? ეგ ხო კიდე რაღაცა სერიალი არის, თუ ფილმი არის რაღაცა. დეინერის სადაც არა, არა, ვაფშე სხვა რაღაცა ეგონა. დრაკონი და დეინერისი. დეინერისი კი, ანუ Game of Thrones-იდან, მაგრამ რაღაცა მახსოვს რომ კიდე არის რაღაც მსგავსი გადაღებული, სადაც დრაკონების რაღაცა ქვია და დეინერისი თამაშობს. სხვა რაღაცა ეგონა. და ეგ სერიალი მეგონა. აა. ხედა ვაფშე სხვა რაღაცა ეგონა. მაგიტო არის სახელს რა მნიშვნელობა აქვს, რომ ტიპი სხვა რაღაცას ამბობდა. აუ, ისე სახელი რატომ არ აღვხსენ? ეს ფილმი ალბათ არ გაქვს ნანახი რა. პროსტა იმდენად კლასიკაა, რომ რო არ იცოდეთ ეხავს. კაი, ანუ ფილმი. კაი, დავიწყეთ. ხო. რა, ეფერება რას ძაღლი? კატა? კატას ეფერება? გარფილდი? ერთი სიტყვაა? ჯვარის აწავი. ხელით ნახე რა ვიცი. ძალიან ცუდად ხსნის ხო? არ ჯვარი კატას აბა ის სცენას არ იცი ნანახი არ იქნება. ანუ წმინდანი არის პაპი? არა. აბა. ერთი წამი. შენ სახელი ეფერება. მე მგონი ამასაც არ აქვს ნანახი. რამე სხვა გააკეთე, კატა გავიგე. ანუ წმინდანი ღმერთი, ჯვარი, ღმერთი. ღმერთი ეფერება კატას? რა არის ბიჭო? არა სცენა არის. კაი, სიტყვაზე წავიდე. აზრი არის. რა იყო? Godfather. Godfather-ი, შენც არ გაქვს ნანახი მე მგონი, ხო? მე მაქვს ნანახი. ანუ უნდა დაგეხველებიან და მერე გექნა ესე რა. და ხო ამბობენ რომ ნათლიასა ხედეო. მაგაზე მივხვდებოდი. ნაის, ეგ არ მიფიქრე. ო მე მეწყვილე მყავს, ფილმები არც ერთი არ იცი იმე. რა? ხო შენ, მე, ჩვენ, ბროები. კაცები. ხო, კაცები. ტყავის რაღაცა, ხო? ტყავის კურტკა რა? მე რას მიხსნის? რა? სურათის გადაღებაო, შეჩემა, რა გჯერა? გააჯვი. სათვალე? ო რა კარგად ხსნის და შენ რას აუ, მე მივხვდი, მე მივხვდი. ეს ტერმინატორია. შენ ჩვენი გამოიცანი, შეჩემა. მე მივხვდი, აუ, კარგი. მიშა ძალიან მარტივია. მიშა. ძალიან მარტივია. რა შავი პანტერა? შავი თესლი რა? შავი რა? შავი ზანგი რომელსაც დიდი მორჩა დრო. დრო მორჩა. Men in Black შეჩემა. აუ. აა შავებში. აუ მაგრა ხსნი. ისიც გავაკეთე დედა. აა კარგად. აი ეს რო გააკეთა ამის არც გამხსენებია ეგ ფილმი საერთოდ. ძალიან კარგად. ძალიან კარგად სერიალია. მატრიცა. აფრენა. ხო, ჰაერში აფრინდა რაღაცა. ქენი რამე თორე გავგიჟდე. რას ხსნის ჩემი კარგი მუთხრა? სპაიდერმენი. არა. გაჩერდა, ჩემი ადამიანი არ შვება არაფერი. მოკლედ ადამიანი. აზრი არა კაცში ვერ ავხსნი აბა. კაი, წააგე, კაი. Stranger Things-ი იყო, ანუ როგორ ამიხსნა? როგორ უნდა აგიხსნა Stranger? ანუ ეს აფრენა ერთი ანუ აუ, კარგი ახსნა კი იყო მაგით ანუ მეტი რავი რა. აი ეს უნდა გაიკეთო. ხო, აი რაღაც ეს. აი 100. ხო, აუ მე გეტყვი 11-მდე გეგეთქვა 11. და ვაფშე უთხარი რო სერიალი იყო? კი, უთხარი სერიალი. 11 უნდა გეთქვა. ვა, ეს კაი. ვიცი რაც უნდა. ფილმია, ერთი წამი, ფილმია თუ რა არის? ეს არის ფილმი, ხო? 1 2 3. ძაღლი. შენ. ერთი. შენ ერთი ძაღლი. ერთი ძაღლი გყავს. I Legend. ეგ არის, კი. საღო! ძალიან კარგად. მიხეილ ტოპ. სერიალია. წვერი ულვაში. სროლვა. ვიკინგები. ვიკინგები იყო? კი. კარგი იყო. ფილმია? შენ? ადამიანი, კაცი? ბებერი? ძლიერ დადიხარ? კაცი ბებერი? ვიღაც მთავარ როლში არის? ქალია? ქალი ბებერი? ქალი ბებერი. რა, ვერ წნაურობ თუ რა? რა ხდება? არა. ოთხი სიტყვა? აუ, ჩემი რა ხდება? მე ბებიკო და რა ლარიონი თქვი, თქვი. ეგა. არა, თქვა, ეხლა მე ბებიკო და ბებიას ვაგიურ, რა გიქნა? მე ბებიკო და გიო და მე კოსტა. ბებია ილიკო და ილარიონია ეხლა და. მე ბებიკო, ილიკო და ილარიონი თქვა და ეხლა ბებია აი ილიკო და ილარიონი არ ვთქვა. ილარიონი თქვა დედას გექცევი გავიგე და ილიკო კი ვთქვა, თქვი. თქვა, აი რა ვქნა, წარტავით ამადებენ. ხო, ის კიდე რაღაცის მოსატანი. აუ ეს სად დადის ეს კაცი ჩემ? 3 2 წავიდა. ანიმაციაა. აა, კაი. მანქანა? არ გინდა ის ტუჩებით გაკეთება რაღაცეების. აა, Toy Story? აა. რა არის ესო ტუჩებით ანიშნა, რა არისო ეს? ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. ეს ძალიან რთულია შენ გეტყვი არის თუ არა რთული. ო, ეს რთულია. 3 2 1 ჩართე. იცი. ზუსტად ვიცი რა იცი. მაისური, დაჩეხილი, დაჭრილი. რა კარგად პროფესიონალი ხარ. ზრევა. სწორია ბიჭო. მაისურის დაჭრა. არა. სწორი თქვა შე ჩემმა. ძრევა. ძრევა სწორი. არა, და ეს ამას არ უსმინო. მაისურზე იყრის რაღაცას. ჭრილობაზე იყრის რაღაცას. თეთრი. მაისური, გარეც ფარდა. ცა, შენ. უკან. არა, არ ვიცი როგორ არის. წინას ვიღაცა უდგას და დააბიჯა რაღაცას, გასწრისა. ჯოჯოხეთი. მე, შენ, გიო. კაი, დრო მორჩა ეწավ, არ თქვა, არ თქვა. სკეიტზე კატაო? არ თქვა, არ თქვა. არა, რას ქვია? არა, გაჩ მე გეტყვი, მორჩა დრო. გავიდა დრო. დაჯექი ერთ წამს. ეხლა მე სხვანაირად ავხსნედი ამას. მაისურზე სწორად წახვედი. მაგ ფილმში არის სცენა, სადაც პროსტა არ ვიცი ნანახი აქვს თუ არა. ნანახი თქო, გითხარი. მე არ მაგ ფილმში არის სცენა, სადაც პოლიციაში არის რა და მაისურს აძლევენ და ეუბნებიან რომელი გინდაო, სისხლიანი თუ სპერმიანიო. და ამან სპერმიანი. არა, ეგეთი დეტალი მე ვაფშე არ მახსოვს ჯერ ერთი. კაი, დღეს რა ფილმზე ვლაპარაკობდით? მოიცა, ერთი წამი, მინდა რომ გამოიცნოს უბრალოდ. ნახე. ეგ სიტყვას აგიხსწერდა, ფილმს კი არ აგიხწერდა, ამ მოქმედებით სიტყვას აღწერს. ხო, სიტყვას აღწერს. ეს რა არის? რა არის, რა შვება? აი ფეხის გასმა. არა, ხო და რატომ ვაკეთებ? შეჩემა, აი ამას რატომ ვაკეთებ? ღმერთში ჩავდით ჩვენ სამმა რა ვქენით? რა ვქენით შეჩემა, ეს დედა რო უტირეთ ამ იატაკს. დავალაგეთ, ესე გექნა. ხო, ანუ რატო დავალაგეთ? ეს რა დასვრილი იყო. ხო! სიტყვა! Dirty იყო პირველი სიტყვა და Dirty Grandpa? ხო. პროსტა სიტყვაზე არ უნდა წასულიყავი რა, მგონია რომ ცოტა სხვანაირად უნდა აგეხსნა რა. ფილმი როგორ უნდა ავხსნა? აი ბაბუა აგეხსნა. ბაბუა აგეხსნა ხო და ეს მერე დავიწყე კაი, მაშინ აი ბაბუა როგორ უნდა ახსნა? აი როგორც ამან, აი მე ბებია ავხსენი. ხო, ბებია აგიხსნა. ბებია რო იყო. დეკორაცია ყველა. ჩავხტე. Peaky Blinders. Easy. ფილმია? ერთი წამი ჯერ ნუ მიგთავთ ეს წინასწარ კაცო. მიშა შენ ავად უყურე ერთი ბოზობენ რაღაცეებს. 3 2 1. Forrest Gump? ახლოს ხარ. კრისტი ლაბას. ახლოს ხარ. ქალი? არა. ხო. არა, აი ბებია ჩემი კიდევ. რა არის ეს ქალი? ფეხბურთელი რა? გიჟი ქალი? ხო, გიჟი ქალი. Scream. Scream ახლოს ხარ. არ უსმინო ამას. სიგარეტი ზომბი ხო? ხო, ეგ TikTok-ის არის. ტრენდი როა მიშა, TikTok-ის ტრენდი როა. ხო, ახლოს ხარ, შეჩემა. ტიტანიკია, ბიჭო. გააჯვი. ბიჭო, ეგრე მართლა არ შეიძლება რა, ანუ მართლა მიშლი. მე ჩემი შალე ხელი. Fast and ხო, ახლოს ხარ, მანქანის ტარება, შეჩემა. არ არის ის რა. ბიჭო, რა მაგრა, მაგის როგორ ვარ ვერ ხვდები? ეხა მე ავხსნი, ეს მე ავხსნი, კაი, კაჩი, კაჩი. გავიდა დრო გავიდა, დრო გავიდა. შეჩემა. კარიბის ზღვის მეკობრეები, შეჩემა. აა, გაგიჟი ქალი ჯერ მე არ დაგმის უკვე გადახრილი. ო, მე და შენ უნდა ყოფილიყავით ერთად იმენა რა. ასე რო გეჩვენებინა, მე მგონი უფრო მიხვდებოდი. რა? ხო. ასე რო გეჩვენებინა. ეს აუ, ეგ ჯეკს არა აქვს თვალზე ანუ ეს ზღვა და რა ბიჭო, არა, მეთქი აი ესე უკან იქით იმიტომ გავიქეცი რომ დაენახა და უკან გადახრილი ძალიან კარგი იყო, მე გვიან მივხვდი რა. აუ, შენ ძმაო სირცხვილი, ეს უნდა გამოგეცნა. მაგრა ახსნა და მარტივი. და აქ თმას გაჩვენებდი დრედებს. ანუ მგონი ხო კი დრედებია. მე მივხვდი, მივხვდი რომ მაგრამ. დრედებს აჩვენებდი. ძალიან კარგად ახსენი ძმაო, საგო. ფილმია რა. კაი, რაც 3 გინდა 2 ეს 1 წავიდა. სპაიდერმენი. ეს იყო ამაზე ხელსაც არ ჩამოვაწყე. როგორ იმა ძლივს. ახლა გადავედით ბოლო რაუნდში და თუ ეს ბოლო რაუნდი ფრედ დასრულდა, მერე იქნება პლუს ერთი ბონუს რაუნდი, სადაც ერთდროულად მოგვიწევს მიდი ახსნა. მიშა, უნდა გავიმარჯვო მაგრამ თუ ნახოთ. ეჭველი, რა მოდი, მიშა. გვიქამბექებენ. და დაგვიწერეთ კომენტარებში თუ გინდათ რომ შემდეგი ეპიზოდიც გადავიღოთ და ამ თამაშში ვინ იქნება კარგი სტუმარი. ჩერი რო ცუდი იყო გავიგეთ. ძალიან მარტივი არის ხო ბიჭო, არა, ამას ავხსნი და შემახედი რა ჩემ. რა არის? არ გინდა. ფილმია, ხო? 1 2 3. 5 50 გრეის 50. მე ნუ მოდაքի ოღონდ შეგიძლია ჰაერში კოსტასთან რომ მივიდა? არ როგორი მომენტი მქონდა, იცი მალე ვთქვა თორე. მეძე ხარ გადარჩენილი. დამეძე. იმენა მეძე ხარ გადარჩენილი. ეს ყავს იობარ ტერორისტი. მართლა ის მქონდა რომ მეთქი მალე ვთქვა თორე ისე ერთ წამს. გაქვთ ნანახი? კი. მე არ მაქვს. ბიჭო, მე ძალიან ადრე რაღაც დასაწყისს ვუყურე და გავთიშე. ეგ ფილმი როცა გამოვიდა, მაშინ გამოვიდა ბეტმენ ეგენ სუპერმენ. მახსოვს და კინოში მაგაზე ვიყავი, რა თქმა უნდა, მაგაზე. ლოგიკურია. მე მგონი მე და შენ ვიყავით მაგ ფილმზე. ბეტმენის და გახსოვს სუპერმენზე კი. მაშინ შედიოდნენ იმ ფილმზე რა. გრეის და სულ წვილები. კაი, მზად ხარ? კარგად ჩამოყალ ერთი 20 წამის ქმედება დაიმახსოვრე რა უნდა გააკეთო. ამასობაში ჩვენი არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ, 2 წამი უნდა და გითხარით ეს ფორმატი იყოს თუ არა, გავაგრძელოთ თუ არა იმიტომ რომ ბევრი კომენტარი იწერება, რა მოგწონთ, რა არ მოგწონთ და ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ, რომ თქვენი აზრები გავითვალისწინოთ. იმპოსტერი ვცადეთ, ჭამის კონტენტი ვცადეთ და ეს კიდევ ერთი ახალი სიახლე არის რა და გითხარით რა ყველანაირად ვეცდებით, რომ ხარისხი გამოვასწოროთ, კონტენტი საინტერესო იყოს და თქვენი გამოხმაურება ამ კუთხით ძალიან გვჭირდება და ესო ცუდი სტუმარია და პროდიუსერიც ცუდი რო არის, ბევრი ამბობს უკვე, მაგრამ რა ვქნათ? რა ხსნი ერთ წამს მithქარ? ფილმია. ფილმი. ნანახი გაქვს? ეს იცი როგორც ამას გამოიცნობენ მიშა და შემდეგში და მერე ჩერდება წამებში ძალიან ყურადღებით. წავიდა. რქები. ეს ყველაში ყველგან ამას ნუ აკეთ ფრენა, დრაკონი, არა ფრენა. Game of Thrones. მაგარი ფილმია. ეგ გაგზავნა. სარკე, ფანჯარა. ნათება. Shining-ია, კაროჩე, გიო, მიდით. უეჭველი Shining-ია. ბიჭო. ობობა. ეს რა ჩემი ყლე არის ანუ. Spider-Man-ი. ობობა არის, აი ხო ობობა. გითხარი, ქმედებები დაიმახსოვრეთ ხო? აი ნახე, აი ამაზე მქონდა საუბარი, გაჩერდება თქო. ანუ ახსნას იტყევს და ჩერდება. ქეთქვი რა, ქენი რამე. ფარდა, ფარდა. ფარდა. დამალვა. ფარდაში დაიმალა. ხო. ოთახი დამალვა. ფარდა, ჩხუბი. ისა აუ, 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 დაიკიდე. რა იყო? ბეტმენი. ეხა ბეტმენს დილში დგას და ჩხუბობს, რავი რა ბეტმენი დაქნა ითი რომ. ეს ფარდასთან რომ მივიდა. ბიჭო, ანუ იმალება, გეუბნები, განათებები, ანუ გათიშული. სინათლეზე განახე, ისა ის არ გიცდია რომ რაღაც ნიღაბი და რაღაცა. ესე ვქენი, არ ღიმილი გაგეკეთებ ჯოკერი, გავ. ჯოკერს მიხვდებოდა, ეგ ჯოკერი იქნებოდა. ახ, ჩემ. ეს ბიჭო, ბეტმენი როგორ ამეხსნა? ან სიმრავლეში დგას. ეს ფარდასთან რომ მიხვედი მაგარი იყო. რანაირად ამეხსნა. ვაუ, ეს ძალიან მაგარი იყო. რანაირად ამეხსნა. ეს იყო მაგარი. უეჭველი ნანახი გაქვს? ფილმია, 3 Men in Black-იც მქონდა ნანახი, 3 2 1. აა პატარა არის? აუ, აუ, ძალიან მარტივია. პატარა. კი ხო იცი არ ითვლება კოსტა. რა. დაიკიდა არ უსმინო. ძალიან მარტივია. აა ის სიტყვა არ თქვა. ვა! ხო, ეგ არის, კი, ეგ არის, მიდი. ო, მანდ ვიხარ. ის როგორ არ მახსოვს, ვიცი, მაგრამ ბეღების მბრძანებელი. არა, მეორე. აი ესო! ეს არ ითვლება უკვე. აუ, ჰობიტი წაგება არის უკვე ერთ წამს. მეორე, რატო თქვი? მისულიყო მაგამდე თო. მეორე ანუ ესე მექნა, ხო? წააგეთ. რა ვქნათ? ჰობიტი თქვა არა, თქვა და გაჩერდა და მეთქი იტი დაამატე დედამოყნული. სად გადავრჩით? ბიჭო. ჯერ ბეჭდების მბრძანებელი რატო ვერ გაიხსენე Lord of the ანუ რაღაცა ბეჭედი რომ მოიხსენე, შენ რო არ გეთქვა მეორე და გეცადა 15 წამი ქონდათ. აი ეს გექნა ბიჭო, ექშენში შევედი ძალიან თორე. ფილმი არის. Scream. კარგი, ახლა არის ბოლო რაუნდი და ბოლო რაუნდში ორი ადამიანი ავდგებით და ორი ადამიანი ერთდროულად ავხსნით ერთი და იგივე რაღაცას რა. და მეორე რა არის? პლუს 18 აქვს. მე მინდოდა მოხსნა. ნიმფომანკა თუ რა? არა, ემანუელ ამერიკაში. როგორ უნდა გეხსნა? არა, უკვე რომ 50 Shades Grey როგორც ეგ. 1 2 3. შავი, დიდი მუცელი. კუნგ-ფუ პანდა. რატო გამლახე? არ მეგონა თუ ამ თამაშს ჩვენ ასე უსამართლოდ მოვიგებდით. ეს იცი ის ბრალია, კოსტა რო დაიყვერა დიდი მუცელიო. გიოხსნი და ბოქს, ანუ კრივზე წავედი მე და ქრიდი უნდა მეთქვა რა, მე გამახსენდა რომ ანიმაცია იყო. და ის კიდევ უკეთესად ხსნიდა რა, ხო, ის კიდევ იმისგან ხო და აი დიდი მუცელი რო არ გეთქვა შეიძლება ვერ გავუმეცნე. ყველა ხო არ ვჭამოთ. დაიცე, მოიტანე. მოკლედ, დღეს იქნება აი ეს რაღაცა. ეს რაღაცა რა, კალიები არის. მოდი ასეთი რაღაცა ვქნათ რა. პირველი თქვენ ორმა ჭამეთ, მერე ჩვენ მაინც შევჭამთ, იმიტომ რომ პირდაპირ ვთქვათ, უსამართლოდ მოვიგეთ, ხო? კი ბატონო. მიშა თხონა დასუნოთ. ხო. მოკლედ, მოტყან ეს რა არის? სხვათა შორის ეს ყოფილა მექსიკაში რაღაც. სუნია? აუ, ჩემი. აუ, ცოცხალია, ესე გამოიყურება. აუ, არა, არ შემილია ძმაო მე ეგეთი რაღაცეები. ჩვენც გვანახე, ვაშ, მაგრამ მაინტერესებს ასე ერთი ისინი რო არ. დაყმოსე რა გეფიცე. დაყმოსო ყველაზე მე. არა, პროსტა დაყმოსე. ბიჭო, აი პროსტა რო იცი რომ კალიაა შე ჩემა და მაგიტო გაქვს ეგ რეაქცია. ძალიან ცუდია. საზიზღარი გემო აქვს, მოდი პირდაპირ ვიტყვი. ხო. და თან რო იცი რას ჭამ. თან ძალიან მარილიანია. აუ, დედას ფიცა რომ შეიძლება გული ამერიოს, ოღონდ არ ვხუმრობ. საზიზღრობაა. ამას ბევრად მირჩევნია ჩვენი ის დაბომბი? დაბომბი. ბევრად. დაბომბი რო ვჭამო? 10 წვეთი. დავაი. კაი, 10 წვეთი დაბომბი. აუ, ესეც პიზდეცია, მაგრამ იმასთან შედარებით გემრიელია. წამატეები. ჩვენ რატო ვჭამთ, არ ვიცი, მაგრამ ისეთი ის არის. ცოტა როგორ აქ ძალიან მარილიანი არის. ძალიან. მეორეს ჭამე? ბიჭო, არა, 10 წვეთი დაბომბის ჭამას ეს მერჩივნა. მეც. ბიჭო, მიჩვევადი არის. დამუღამება უნდა. ძალიან საზიზღრობა არის იმ რო იცი რას ჭამ. თორე გემო ეგრე გაგისწორ რა, მიეცის პაჭკა გაატანე. კოსტა დამიჯერე ჯობდა ეს გეჭამა, ძალიან გააზვიადა. არ ჯობდა. კაი, ამას ბოლომდე შევჭამთ, არ ვიცი. მინდვრის გემო აქვს. ხო, რა ვიცი, არაფერი არა. მინდვრის? აი, ხო, რაღაც ეგეთი. ანუ ეგეთი ცუდი არ არის. პროსტა მარილიანია ძალიან. ცუდი არ არის, საზიზღარი არის ჩემი არა, აზრით. საზიზღარი. წამლები მომდის ჩემ. ამასობაში კოსტა როგორ ხარ? უ პირში სეცხლი მიკიდია წვეთში. სულ ეს იყო მეგობრებო, ჩვენ მივირთვით კალია, პლუს იყო თამაში, რომელიც სატესტო ადამიანი ვყავდა, პროდიუსერი შემოვიყვანეთ ეთერში და შემდეგი უკვე სტუმრები იქნებიან, ამიტომაც თუ ეს სტუმარი არ მოგეწონათ, ძალიან გაგებით მოვეკიდებით. მაგრამ კი გაინტერესებდათ პროდიუსერი ვინ არისო და აგებ ჩვენი პატივცემული, რატო ჩაგრავთ ეხლა არ ვიცი, მაგრამ თუ პროდიუსერი მაგისთვისაა რომ დაჩაგრო. ხო, ამიტომაც გთხოვთ, თუ გინდათ რომ ეს ეპიზოდი შემდეგი ნახოთ, უბრალოდ არხი მოიწონეთ და ჩვენ ყველანაირად ვეცდებით, არხი მოიწონეთ აუცილებლად. არხი გამოიწონეთ და ლაიქებს გლიჯებთ, всё. ეს გავაჯმინებ. და კომენტარებში თეთრი გულები მიშას და შავი მე. და ჩვენ გვიკიდებთ თუ რა რავი, რა ვიცი დაგიწერეთ. სულ ეს იყო, აბა კარგად, მადლობა კიდევ ერთხელ.